დავით გურამიშვილი, დავითიანი, ტირილი ღვთისმშობლისა. ოდეს იხილა მშობელმა ძე თვისი ღვთისა ცხებული, ეკლის გვირგვინით მოსილი, შიშველი, გაკიცხებული, ჯვარზე და ხელ-ფეხ მიკრული, გვერდსა ლახვარიც ხებული, ათრთოლდა, ზარით დაეცა, გახდა ვით დამარცხებული, ვაიმე თვალთა ნათელო, სხიომის მზეთა მზისაო, სახით ვით ნორჩო, ნაყოფით ძირკეთილ შრტოვ ვაზისაო, გამარკვეველო, გამწმენდო, მნათობნო ბნელის გზისაო, შენ იყავ ჩემი გამღები სამოთხის კართ რაზისაო. რა ესმა დედის ტირილი ძეს მიკრულს ჯვარსა ზედაო, შაემუღაბნა მშობელი და მისკენ გადმოხედაო, გამოეძრახა, უბრძანა, ეჰა, ნუ მტირი დედაო, მე წავალ შენ ჩემ სანაცვლოდ იონე ყვანდეს ძედაო. რა გაიგონა დედამ ახმად-კბილი თავის ძისაო, მოხსენდა მის ძის ხელთ ჭერა, ძუძუთ წოება ზისაო, მსხვერპლად ისაკის სანაცვლოდ მოვლენა ცით ვერძისაო, მით მისმან კერძმან ლახვარმან ჭრა უფრო მიხკერძისაო. გამწვავებული იტყოდა ღაწვთა სისხლითა მღებარე, არ ვიყავ მამაკაცისა ხურვალებისა მხებარე, ვით გალს უთესლოდ უცხო ხე ებას ნაყოფის მღებარე, ეგრეთ შენ მე ბნელს ნათელო, აწვით მიშრტები მთებარე, ძეო შენს თავსა მნატრიდენ ყოველთა ძეთა დედები, ბედნიერობას მიქებდნენ, მოსწონდათ ჩემი ბედები, აწ ჩემის ბრალით იწვიან დღეს შენი შემომხედები, ხელფეხ დაგრჭმია ლურსმანი, ლახვრით დაგჭრია გვერდები, ვაიმე ლახვარ სობილსა და გულსა დანავლებულსა, შენი წყლურების ცეცხლითა დაგულსა დანავლებულსა, შენს უკან წუთის სოფლითგან გულკვნესით ხან წარებულსა, ძეო მე ტკბობი სიკვდილი სიცოცხლე გამწარებულსა. ღვთისმშობელმან რქვა იწამეთ, ვინ ცით გვიწვიმა მანანა, ქვეყნად უმამოდ ქალწულსა ძე მარწებინა მანანა, პაპად ბებიად ითნია იოკიმე და მან ანა, შესანდობელად ყოველთა მით ცოდვა თქვენი მანანა, არ დაიჯერეს, არ აქნეს სარწმუნო დასაჯერები, დაყრუვდნენ ბრმანი შეიქმნენ, საქმე ქნეს გასასტერები, თუმც იყვნენ ხუცეს ბერები, მათაც კარგი ქნეს ვერები, დამცირდნენ მადლით მოყვრები, ცოდვით გამრავლდნენ მტერები, დაჯაბდნენ გულად მამაცნი, მძლეთა მებრძოლნი მძლეველნი, ნებით შეიქნენ უბრძოლად,. თავისა მტერთა მძლეველნი. ციხე განუღეს, შეუშვეს დამქცევი, დამამძლეველნი. მტერი სამკვიდროდ მომშლელნი, ტრფიალთა წამართმეველნი. შეიქმნა დიდი მტერობა. თქმა ერთმანეთის ძვირისა, ამპარტავნობა და შური, ურცხვად გატეხა პირისა, ავაზაკობა, ქურდობა, გზებზე დასხდომა, მზირისა ტყვეობა, მოკვლა ტაცება, ქვრივთა, ობოლთა, წირისა.